საარჩევნო კოდექსში შესატანცვლებებს განიხილავენ მეორე მოსმენით პლენარულ სხდომაზე. ინიციატივა მართველ გუნდს ეკუთვნის, კანონპროექტს დეპუტატებს გივი მიქანაძე გააცნობს. ცვლილების მიხედვით პარლამენტის პროპორციული სიით არჩეული დეპუტატებისთვის დელეგატის ცნება შემოდის, რომელიც კონკრეტული უბნისა თუ რაიონის მოსახლეობის საჭიროებებზე იქნება პასუხისმგებელი პირი. ამასთან ცვლილებები შედის საკრებულოებში მაჟორიტარული წესით არჩეული დეპუტატებისთვისაც. კერძოდ, უქმდება საარჩევნო დაწესებული 40%-იანი ზღვარი. შესაბამისად, საკრებულოში ის აირჩევა, ვინც ყველაზე მეტ ხმას მიიღებს. ცვლილებებს ოპოზიციის ნაწილის მხარდაჭერა არ ექნება. შენობა თვითონ არ პრიარისლება დელეგატების ნაწილში. მე უფრო მაღალებს ბარიერის საკითხი, რომელიც ჩემი არით არასწორია, რომ ბარიერი უნდა დაიწიოს, იმიტომ რომ მაჟორიტარების არჩევის ბარიერი ადგილ არჩევნებზე, იმიტომ რომ თეორიულად შეიძლება 20%-იანი მხარდაჭერიანი ადამიანი აღმოჩნდეს მაჟორიტარი, რაც არასწორია. ბარიერის შემცირება არის შიშიდან გამომდინარე, იმიტომ რომ მათიციან, რომ რეალურად საფრთხე აქვს თვითმართლობის არჩევნებში, ისევე როგორც დელეგატების შემოტანა არის ჩვეულებრივი ყოველი ხალხისთვის და ეს არის ქართული ოსების ის სტილი, რითიც ამდენი ხნის მანძილზე ატყუებდა ხალხს, მაგრამ არ მგონია, რომ ეს დიდ ხანს გაუვიდეს. ოპოზიციის წარმომადგენლებმა ჯერ რეიტინგები ნახონ წესიერად და მერე ისაუბრონ იმაზე, ვის რისი გადალახვა და რა ბარიერების დაძლევა შეუძლია. ეს მოცემულობა, რომელიც საარჩევნო კოდექსში 40%-იანი ბარიერის გაუქმებას ითვალისწინებს, ძალიან ხშირ შემთხვევაში კანდიდატებს ძალიან მცირედი აკლდებათ ამ 40%-ის გადასალახად და შესაბამისად ხდება მეორე ტურის განსაზღვრა, რომელიც ხშირად იწვევს იმას, რომ ვერ ხდება საკრებულოს შეკრება, რაც პირდაპირ პროპორციულად ნეგატიურად აისახება ჩვენ მოქალაქეების ყოველდღიურ საჭიროებებზე.